ერთი საუკეთესო მახსოვს ძალიან ძველი ერთ-ერთი ვერელი ნარკომანი იყო, რომელსაც გვარდასახელს რა თქმა უნდა არ დავასახელებ, ხო უხერხულია. Ну სერიოზული ნარკომანი იყო და მოუტანეს შეობატონო ფილარმონიასთან იქ თქვენთან იქ ახლოს. მოუტანეს შეობატონო ვერელი იყო და იქვე პირდაპირ მაშინ კიროვის პარკი ერქვა ამას, ეხა ვერის ბაღს რა და იმ კიროვის პარკში შეობატონო მოუტანეს მაშინ იყო კალიკებს ეძახდნენ. ნოქსილონი იყო და ატკაშლები იყო, ეხა რატო ერკვევი მაგაში. უბრალოდ ინტერესდებით, მაინც ცეკვის ყველა ახალგაზრდა ერგვეოდა. შეობატონო ეს ატკაშლია იყო, ეს ატკაშლია არის ძალიან წარე წამალი, ხოლების ატკაშლია. ეს ყველაფერი ხარ დამიჭირონო მაშინ ახლა კაი დარკომანდერი იყო ბევრი გჭირდებოდა ბევრი გჭირდებოდა ერთი 50 კაკალი ეს ატკაში გაუშვა ის და გადავალო ახლა რომ არ ვატარო ხელი და რაღაცა გადავალ და იქ სოკო იყო თუ გახსოვთ რომ შედიოდი იმით მაგა და იქ წყალს დავაყოლებოდა და კარგი კარგი წავა ყველაფერიო დაკრა შეობატო ეს ყველაფერი და გავიდა და სოკოს წყალი არ მომდის ახლა ამის გადმოფუთხებელი ეგ როგორ ავაგეკადრება მაგის გადმოფუთხებელი ვარიანტი არ არსებობს მაგის გადმოფუთხების ისე მოკვდება არ გადმოვაფერო ვერც ხლაპავ ისეთი მურტალია მე ისლება ეს პირში წარე პირი მოდის დიჟი აქედან ჭყვაზე არ არის გავარდა იქი ბარაკები იყო თუ გასო შევარდა ერთო სახში გააღოკარები გააღო კონკანი გარეთ რო იყო არ მოდის წყალი მეორე ზე შევა და გააღო იყო ეტყობა რაღაც ცენტრალური გადაკეტვა მოხდა და გიჟგავს ტიპი ჭყვაზე არ არის გადაგულია რაღაცა შენობა ნახავ კიბეებზე აირბინა შევარდა დაინახა ბჭო გრაფინი დგას მაგიდაზე და ჭიქა გვერდზე სწავს ეგრევე დაიტაკა ამას არაფერი არ დაუნახია დაასხა დალია დაასხა დალია დაასხა და ისედაც დაშლილი და გახსნილი იყო და გაუსწორდა კარგად არის გაიხედა ბჭო ჭადრაკის რაღაცა დიდი დაფაკიდია სიმაზე რა ქვია თუ რაღაცა მაგნიტით ასე ამას მოხსნის, გადაადგილებს ხან ტურას ხან იმას. გამოიხედა ორი კაცი ზის შახმას თამაშობს. საჯები დადიან სცენაზე. გაიხედა დარბაში ანუ. დარბაში ხალხი ზის. ჭადრაკის სასახლეში მოხვდა სცენაზე ჩემპიონად. და შანსი რო არა რაკნას არიცის თან კაიფში ამდენი ხალხი უყურებს, სულელი ვიჩა მოვარდა წყალი დალია და რითი გამოძურა მდგომარეობი და ნონა აქ არის. ნონასთან მოვიდა რა. ოქსენ, დიდი მადლობა ჩვენს უსაყვარლეს გაგიაპანას, ჩვენს დათო ხურცილავას, უსურვო დიდი წარმატებები, ბრავალი გაეხარებინოს თავისი ბრავალი ცხოვრების მაყურებელი. დიდი მადლობა ჩვენ. კარგად დაგეგმოთ.